Kutashi John Kazis Nummer Ormuz at Hormet is Masrole Visazogadu, Bervi Transport is Danish Nosit Homet. Patigan Marta Bissamashu Tohazim, Holojao, Hishulis Kucham de Midista, 8 kilometer and the Manzilis Gala Pekituzot. Lansa Kutravit Sudim Dugomareo Bazam Tashi. Transport is moving away, Ham Shimtuskero, Olasis Masaya. Such a Bahamak. So Shaman can't have she house, as a house, Pekituzos. А цухем схас у транспортуру баба вамин дубаши 8 километр 8 метрия то ара километрия ყოველდღე ამ მანძილის გავა ყოველდღე ზოგი შრომოს დასაქმებულია ხალხი ზოგი არა მაგრამ მაინც უწევთ ამ მანძილის გავლა რა და ტრანსპორტი არ გიდგებათ აქ არანაირად არანაირი ტრანსპორტი არ არის თუ ვინმე ხავს ახლა საკუთარი პირადი თვითონ მოძრაობს თავის ტრანსპორტი მოსახლეობის პრობლემებს არასამთავრობო ორგანიზაცია ინტერკულტურული დიალოგის ცენტრი გამოეხმაურა. მათი განმარტებით 30-მდე ოჯახმა, რომელთაგან უმეტესობა დევნილია მოთხოვნაზე ქუთაისის მერიისგან უარყოფითი პასუხი მიიღო. ენჯელს წარმომადგენლები ადგილობრივი თვითმართველობისგან ახალია ან არსებული, კერძოდ კი ნომერ 35 სამარშრუტო ხაზისთვის სვლა გეზის შეცვლას ითხოვენ. Im პირობებში როცა სახელმწიფო სტრატეგია არის აშენოს ქვეყანა რომელშიც დაბრუნება ოკუპირებულ ტერიტორიებზე დარჩენილ ჩვენს მოქალაქეებს თავად მოუნდებათ მსგავსი უყურადღებობა დევნილი მოსახლეობის მიმართ არის რბილად რომ ვთქვათ უპატიებელი დაასახელოს მერიამ არგუმენტი და მიზეზი თუ რატო მარეხმარება ამ ადამიანებს ამ კითხვას ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის ქუთაისის ოფისის ხელმძღვანელისომს თემურ სამციშვილი მერიას გულგრილობაში ადანაშაულებს ვითხოვთ რომ არის ამის შესაძლებლობა დათვლილია ხაზი რენტაბელურია და შეიძლება ამ ხაზის დამატება თამაში რატო არ ხდება დამატება და მოსახლეობის მოთხოვნის დაკმაყოფილება რა ვიცი ალბათ უფრო მერიას უნდა დაუსვათ ეს შეკითხვა მაგრამ ჩემი აზრი ცალსახაა რომ მათ უბრალოდ არ აქვთ არანაირი ინტერესი რომ ზოგადად სადაც კონკრეტულ უბნებზე თუნდაც სიტუაცია გამოასწორონ და ხალხს დაეხმარონ როგორც მერიის სატრანსპორტო განყოფილებაში განმარტავენ მათ მოსახლეობისთვის უარი არ უთქვამთ ალტერნატივის სახით ირაკლის ხედიანი მოთხოვნაზე მოსახლეობას 11 ნომრისათვის სვლა გეზის შეცვლას თავაზობს ეს არის არარენტაბელური დასახლება მსარფნაკადი არის მცირე გამომდინარე აქედან ახალი მიკროავტობუსის დანიშნვა რა თქმა უნდა რთული იქნება და ვერ მოხერხდება სავარაუდოდ ვერ მოხერხდება ჩემი აზრით ყველაზე გამართლებული ვარიანტი იქნება M1-ის კატეგორიის შეყვანა როგორც უკვე აღნიშნეთ წითელი ხიდიდან ჯონკაძის ქუჩამდე ვაჟა-ფშაველას ქუჩის გავლით რომელიც შემდეგ დაბრუნდება უკან იგივე სვლაგეზით რენტაბელურობის საკითხს სხვაგვარად აფასებენ არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები მათი განმარტებით ნომერ 35 ნომრისათვის სვლაგეზის შეცვლა სულაც არ იქნება წამგებიანი არასამთავრობო ორგანიზაციის ხმით მერია ტყუის და მის შესაბამის დოკუმენტაციას მალე ისინი გაასაჯაროებენ დეტალური კალკულაცია მოვახდინე თუ რა დაუჭდებოდა მერიას რომ მარშრუტკა დანიშნულიყო მაგრამ მერია გამოგვეხმაურა იმით რომ ეს იქნებოდა არარენტაბელური როდესაც ჩვენ დავადგინეთ რომ მართლაც რენტაბელური იქნებოდა ლაპარაკი 1640 ლარზე რომელიც მერიამ უნდა გამოუყოს პირველად ამოსვლისთვის სატრანსპორტს და შემდეგ უკვე ტრანსპორტი გადის იმ ხელა მოგებაზე დღის განმავლობაში მხოლოდ 4-მა მოსახლემ რომ ისარგებლოს ტრანსპორტით, ისინი წელიწადში მაინც დაახლოებით 26000 ლარს მოგებასა გადიან.